სახელმწიფო შესყიდვების სისტემა აუცილებელი მექანიზმია ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის სხვადასხვა საჯარო სერვისის სრულფასოვანი და დროული მიწოდებისთვის. Საჯარო მომსახურების უწყვეტი მიწოდების უზრუნველყოფისთვის. Ამ კუთხით კი კონკრეტული პროცედურების და ინსტრუმენტები ხელს უწყობენ სახელმწიფო შესყიდვების ეფექტიან გამოყენებას. Გამარტივებული შესყიდვები სწორედ ასეთი მექანიზმია, რაც ოპერატიულობას უზრუნველყოფს. Თუმცა, თავის მხრივ იგი სხვადასხვა ტიპის რისკებსაც შეიცავს. Საკანონმდებლო ჩარჩოზე და არსებულ პრაქტიკაზე, რაც გამარტივებულ შესყიდვებს ეხება, ჩვენ სტუმართან, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილესთან, ზაზა ნანობაშვილთან ერთად განვიხილავთ. Მოგესალმებით, ბატონო ზაზა, მადლობა ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის. Ჩვენ ესე იგი ტრადიციულად ყოველ კვირა ერთგვარი რუბრიკის ფორმატში სახელმწიფო შესყიდვების, აწ უკვე საჯარო შესყიდვების საკითხებს განვიხილავთ, რაც ძალიან საინტერესოა და აქტუალურია ქართული ბიზნეს სექტორისთვის და ზოგადად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის. Დღეს უკვე გამარტივებულ შესყიდვებს უნდა შევეხოთ, ეს საკმაოდ აქტუალური თემაა. Ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ბევრი კრიტიკული კომენტარიც ჰქონდეს ამასთან დაკავშირებით. Მოდით აი თავიდან რო აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, ჯერ საერთოდ რას გულისხმობს გამარტივებული შესყიდვები, როგორია საკანონმდებლო ჩარჩო ამ კუთხით და თავად შესყიდვების სააგენტოს ფუნქცია გამარტივებული შესყიდვების წარმოების კუთხით. Dilam მშვიდობისა, ბატონო კახა, მივესალმები რუსთავი ორის მაყურებელს. Პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო შესყიდვების კუთხით გამარტივებული შესყიდვები ეს არის შესყიდვის ლეგიტიმური საშუალება და თქვენ როგორც აღნიშნეთ, ის გამოიყენება სწორედ ექსტრაორდინალურ შემთხვევებში, სწორედ იმისათვის, რომ კონკრეტული შემსყიდველი ორგანიზაციის შეუფერხებელი ფუნქციონირება იყოს, ასე ვთქვათ, შესაძლებელი. 2015 წლიდან საკმაოდ მნიშვნელოვანი რეფორმა განხორციელდა ჩვენ საკანონმდებლო სივრცეში. Მხედველობაში მაქვს ის ცვლილებები, რომელიც შევიდა სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონში, რომლის შესაბამისადაც მთელი რიგი შესყიდვის გამარტივებული შესყიდვის საფუძვლები არის აუცილებელი, რომ შეთანხდეს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოსთან. Ახლა გაჩნდება კითხვა, რატომ იყო ეს აუცილებელი შესყიდვების სააგენტოსთან შეთანხმება. Საქმე იმაშია, რომ 2015 წლამდე საკმაოდ მაღალი იყო პროცენტული მაჩვენებელი გამარტივებული შესყიდვების და ჩვენი უცხოელი პარტნიორები ხშირად მიგვითითებდნენ ამის შესახებ, რომ საჭირო იყო ამ შესყიდვების გამარტივებული შესყიდვების რაოდენობის ოპტიმიზაცია. Ჩვენ სულ გვეჩქარება, ხო, რაღაც ყოველთვის გუშინ გვინდა ყველაფერი. Რასაკვირველი, ამისთვის ობიექტური გარემოებებიც არსებობს და ასე ვთქვათ, ამაზე მოგვიანებით მოგახსენებთ. Თუმცა ერთ-ერთი პირობა სხვათაშორის იმისათვის, რომ საქართველოს სახელმწიფოს ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით შესაბამისი წარმატება ქონოდა ჩვენ სექტორში, ერთ-ერთ ასე ვთქვათ გამოწვევად ეს საკითხი იყო დაყენებული. Სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო მას შემდეგ, რაც საქართველოს მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივით შესაბამისი ცვლილებები საქართველოს პარლამენტმა მიიღო, უკვე 2015 წლის 1 იანვრიდან დაიწყო კონკრეტული საფუძვლებით გამარტივებული შესყიდვების შეთანხმება. ამისათვის, ასე ვთქვათ, მთელი რიგი მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. Კერძოდ, სახელმწიფო შესყიდვების ერთიან ელექტრონულ სისტემას შესაბამისი მოდული შეიქმნა, შესაბამისი პლატფორმა, რომელშიც კონკრეტულ შემსყიდველ ორგანიზაციას, ვისაც კი აქვს სურვილი, რომ კონკრეტული შესყიდვა განახორციელოს გამარტივებული შესყიდვის საშუალებით, უწევთ მთელი რიგი კითხვებზე პასუხის გაცემა. ეს შეიძლება წარმოიდგინოს ერთგვარი სიცრუის დეტექტორად იმ კუთხით, რომ პრაქტიკულად მინიმუმამდე არის დაყვანილი რისკები იმისა, რომ ვიღაცას, ასე ვთქვათ, მაინც და მაინც რაღაც სუბიექტური მომენტებით მოუნდეს გამარტივებული შესყიდვის განხორციელება. Ანუ რამდენად მართლა აუცილებელია, რამდენად სხვა ისენი არ არსებობს, ხო, იმ მომენტში დაახლოებით გავსი კითხვები. Ამისათვის მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, მის შევსება კი არ არის საჭირო, მთელი რიგი მტკიცებულებები უნდა იქნეს წარმოდგენილი, ვიზუალური, ასე ვთქვათ, ეფექტები და ასე შემდეგ, აუდიო, ვიდეო და ასე შემდეგ, და შესყიდვების სააგენტო აფასებს, არის თუ არა ამ თუ იმ კონკრეტულ შემთხვევაში გამარტივებული შესყიდვის განხორციელების საფუძველი. Მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერ პირს, აი ეს არის ძალიან საკვანძო საკითხი და მინდა ამაზე გავამახვილო ყურადღება, ნებისმიერ პირს, საქართველოს მოქალაქეს, დაინტერესებულ პირს. გამჭვირვალეა ეს პროცესი. გამჭვირვალეა, რა თქმა უნდა, ეს პროცესი მაქსიმალურად და აქვს შესაძლებლობა, რომ თავისი საკუთარი მოსაზრებები გამოთქვას ამ პროცესთან დაკავშირებით. შეიძლება ესა თუ ის პირი მიიჩნევდეს, რომ სულაც არ არის გამარტივებული შესყიდვის განხორციელების საფუძველი,
ხელი გამოთქვას თავისი აზრი და ასე შემდეგ, შესყიდვების სააგენტო მოქმედი კანონმდებლობის თანახმად გვერდს ვერაულის ჩვენი მოქალაქეების ასე ვთქვათ კონკრეტულ მოდულში დაფიქსირებულ მოსაზრებას და ჩვენი სახით სახელმწიფო ვალდებულია მოქალაქეს უპასუხოს და უსაბუთოს რომ რამდენად გამართლებულია ან არ არის გამართლებული. Მინდა გითხრათ რომ ეს პროცესი ასე ვთქვათ საკმაოდ კაცრი მონიტორინგის ქვეშ მიმდინარეობს და თუნდაც გასული წლის სტატისტიკას თუ ავიღებთ 2022 წელს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მომართა დაახლოებით 4000-ზე მეტი მომართვა განხორციელდა, აქედან 150 მომართვაზე მეტზე უარი ითქვა ასე ვთქვათ შესყიდვების სააგენტო, იმიტომ რომ არ იყო ასე ვთქვათ დასაბუთებული, ხოლო 300-ზე მეტმა კონკრეტულმა სუბიექტმა თავად გაიხმო ასე ვთქვათ კონკრეტული შესყიდვა. Ასე ვთქვათ ეს საფუძვლები. Მინდა გითხრათ რომ ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება შესაძლებელი არის სასამართლოში. Კი ბატონო, აი სამ გასაჩივრებაზე გადავიდოდ ბატონო ზაზა, მაინტერესებს თქვენ თქვით თავიდანვე ხო რომ ეს პროცესი როცა გამარტივებული შესყიდვების შესახებ თქვათ კრიტერიუმები დაიხვეწა, ახალი მოთხოვნები გაჩნდა და სააგენტოს ფუნქცია გაიზარდა ამ კუთხით გარკვეულწილად ევროკავშირის სტანდარტებთან და ამ ვიზა ლიბერალიზაციასთან თუ ჩვენ ევროკავშირ თან დაახლოების პროცესის გამოძახილი იყო. აი ამ სტანდარტებიდან გამომდინარე, რაიმე რაოდენობრივი შეზღუდვა, პროცენტული შეზღუდვა ხო არ არის დადგენილი, თქვათ, ერთ შემსყიდველ სუბიექტზე, რომ რამდენის გამარტივებელი შეზღუდვის განხორციელების უფლება აქვს გარკვეული პერიოდის განმავლობაში ამ მსგავსი. Არა, ესეთ ზოგადად ასე თქვათ არსებობს მონეტარული ზღურები და გამარტივებული შეზღუდვები ასე თქვათ მონეტარულ ზღურებსაც უკავშირდება, მე უგულისხმობ ისეთ შემთხვევებს, რომლებიც არ თანხდება სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოსთან და ბოლო პერიოდში საქართველოს პარლამენტმა სულ 2 თვის წინ შესაბამისი ცვლილებების ინიცირება მოახდინა მთავრობამ და პარლამენტმა მიიღო შესაბამისი ცვლილებები, სადაც გაიზარდა მონეტარული ზღურები საქონლისა და მომსახურების შემთხვევებში ნაცვლად 5000 ლარისა ის გახდა 10000 ლარამდე. კი ბატონო, გარკვეულ მოქნილობას ეს ანიჭებს. Გასაკვირველია, ელასტიურობას, მოქნილობას ანიჭებს იმისათვის, რომ კონკრეტული პატარა სუბიექტები, ასე ვთქვათ, შემსყიდველი ორგანიზაციები მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, კომფორტულ გარემოში აღმოჩნდნენ, იმიტომ რომ ცაიდნოტური ვითარებიდან გამომდინარე ზოგჯერ ნამდვილად საჭირო არის შესაბამისი ცვლილებების განხორციელება. Მინდა გითხრათ, რომ სტატისტიკა არის, ასე ვთქვათ, საკმაოდ კარგი. 33%-ზე მეტი იყო 2015 წლამდე გამარტივებული შესყიდვების წილი მთლიან შესყიდვებში, ხოლო მას შემდეგ ის რეფორმა, რაც განხორციელდა და ვფიქრობ წარმატებით და ციფრები ადასტურებს ამას, დღეს უკვე ეს რიცხვი ჩამოვიდა 19%-ამდე. ანუ შეუქცევადი ტენდენციით ხასიათდება გამარტივებული შესყიდვების ასე ვთქვათ კლება, თუმცა შეიძლება ასე ვთქვათ ყურს ჭრიდეს ჩვენს მაყურებელს, რომ მაინც და მაინც გაიგებენ ხოლმე ასე ვთქვათ გამარტივებულ შესყიდვებზე, მაგრამ მინდა სრული პასუხისგებლობით გითხრა, რომ უამრავ შემთხვევაში ეს არის ასე ვთქვათ ლეგიტიმური, იქიდან გამომდინარე, რომ გვაქვს ფორს მაჟორული ვითარებები და საკმაოდ ხშირი არის ქვეყანაში ესეთი ვითარებები, როდესაც დაყოვნებამ შეიძლება გამოუსწორებელი შედეგი გამოიწვიოს. ასე რომ მკაცრი კონტროლის ქვეშ, აი გასაჩივრების მექანიზმი ახსენეთ თქვენ და კონტროლის მექანიზმია ეს ერთგვარად სამოქალაქო სექტორის მხრიდანაც, ბიზნეს სექტორიც აკვირდება თქვენს ამ პროცესს. აი ამაზე რო გითხრათ, ვის აქვს შესაძლებლობა, რომ აი თქვა კარგი მონიტორინგი გაწიოს და გასაჩივრების პროცედურა როგორია და კიდევ შევეხოთ ახალ კანონსაც, ხო, ჩვენ სულ ამაზე ვსაუბრობთ, იქ რამე თუ არის თქვა გამარტივებულ შესყიდვებთან დაკავშირებით სიახლე. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ როგორც გითხარით, ნებისმიერ პირს აქვს საკუთარი მოსაზრების გამოთქმის შესაძლებლობა, ხოლო ნებისმიერ პირს შეუძლია ჩვენი გადაწყვეტილება სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოსი გასაჩირო სამართლოში. 2015 წლიდან ვიდრე დღემდე არ ყოფილა პრეცედენტი, რომ ჩვენი გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, გასაჩივრებულიყო. ეს თავისთავად მიანიშნებს იმაზე, რომ საკმაოდ, ასე ვთქვათ, მაღალი ლეგიტიმაციით გამოირჩევა შესყიდვების სააგენტოს გადაწყვეტილება, დასაბუთებულია, რა თქმა უნდა. 2021 წლიდან ასევე შესაძლებელი არის, ასე ვთქვათ, კანონში განხორციელებული ცვლილებების შესაბამისად, რომ კონკრეტული შესყიდვები შესახებ გადაწყვეტილება გასაჩივრებულ იქნას ასევე დავების განხილვის საბჭოში. ეს ასე ვთქვათ ახალი სიახლე იყო, ნოვაცია იყო იმ კუთხით, რომ მაინც მოგეხსენებათ სასამართლოში დავების განხილვა დიდხანს გრძელდება ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო და სწორედ ამიტომ საქართველოს პარლამენტმა, ასე ვთქვათ, თავრობის საკანონმდებლო ინიციატივის საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება, რომ ასევე ისეთ მოქნილ და ისეთ ოპერატიულად ადვილად მისაღებ გადაწყვეტილება ისეთ
ერთ ორგანოში ყოფილიყო გადაწყვეტილება გასაჩივრებული, როგორც დავების საბჭო არის, დიახ. აი, ჩვენ ცოტა დრო დაგვრჩა ბატონო ზაძა, ბოდიში, რო გითხრათ, მოკლედ იმ სიახლის თაობაზე, რაც ახალ კანონშია გამარტივებულ შეწყვეტებზე, დავების საბჭოს საკითხიც გასაგებია, მადლობა ამ ინფორმაციისთვის. დიახ, რაც შეეხება ახალ კანონს, რომელიც როგორც ჩვენს ტელემაყურებელს მოეხსენება 2025 წლიდან შედის ძალაში და აბსოლუტურად ცვლის იმ ეკოსისტემას, რომელიც დღეს არის დამკვიდრებული თავად სახელწოდება, სახელმწიფო შესყიდვები იცვლება ტერმინით საჯარო შესყიდვები, რაც ასე ვთქვათ მიანიშნებს პროცესის ასე ვთქვათ მრავალმასშტაბიანობაზე და ასე ვთქვათ მრავალწახნაგიან ფენომენზე, როგორც ასეცე, მინდა გითხრათ, რომ უკვე ახალმა კანონმა ერთ საკანონმდებლო სივრცეში მოაქცია, სხვადასხვა კანონში იყო სხვათაშორის გამარტივებული შესყიდვის კონკრეტული საფუძვლები გაფანტული და დღესდღეობით, ასე ვთქვათ, 2025 წლიდან ერთ საკანონმდებლო სივრცეში იქნება ეს ყველაფერი უზრუნველყოფილი და გამარტივებული შესყიდვის კონკრეტული საშუალებები, აღარ ქვია ესე გამარტივებული შესყიდვა, ამას ქვია წინასწარი გამოქვეყნების გარეშე შესყიდვის პროცედურა, თავისი არსით იგივე არის, მაგრამ ტერმინოლოგიურად შეიცვალა და ის აბსოლუტურად პასუხობს ყველა იმ მოთხოვნას, რომელიც ასე ვთქვათ ევროკავშირის სტანდარტებს შეესაბამება. ერთი კონკრეტული საფუძველი ასე ვთქვათ ამოღებული იქნა 2025 წლის მოქმედი რედაქციიდან, რომელიც შედის ძალაში. ეს არის ეგრეთ წოდებული დეკვე პუნქტი, სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის ღონისძიების შეზღუდულ ვადაში განხორციელება. დანარჩენი ყველა ის ასე ვთქვათ შესყიდვის საშუალება, გამარტივებული შესყიდვის საშუალება არის ოპტიმიზებული და ის მაქსიმალურად პასუხობს ევროკავშირის მოთხოვნებს. მადლობა, ბატონო ზაძო, ამ უმწურავი პასუხებისთვის.